ბათიშვილი, ვარ 34 წლის, ვსწავლობ ალიკანტეს უნივერსიტეტში ტურიზმის სპეციალობით, რამე ვსწავლობ საქართველოსთვის. დავამთავრე საქართველოში ზესტაფონის ნომერ მეოთხე საჯარო სკოლა და ამის დასრულების შემდეგ ჩავაბარე თბილისში ივანე ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტში ჰუმანიტარულ მეცნიერებათა ფაკულტეტზე, კერძოდ ესპანური ფილოლოგიის განხრით. შემდეგ იქ ვისწავლე 4 წლის განმავლობაში და ამის დასრულების შემდეგ უკვე მომიწია საქართველოს დატოვება და გადმოსვლა კერძოდ ესპანეთში, ალიკანტეში საცხოვრებლად ოჯახთან ერთად. ეხლა მაგალითად ვმუშაობ სადიპლომო ნაშრომზე და თემად ავირჩიე საქართველო, როგორც ტურიზმში განვითარებადი ქვეყანა და სოფლის ტურიზმის განვითარება. ალექს, დაიბიძე? ჩემი დილა იწყება ვიღვიძებ 7-ზე, თავისთავად, ჯერ მე ვემზადები, მერე ვაღვიძებ ჩემ შვილს, ალექსის, მე მყავს სკოლაში, დაახლოებით 8 საათზე გავდივართ სახლიდან. ალიკანტეში გადმოვედი, ვინაიდან დედაჩემი ცხოვრობდა აქ და გადმოვედი აქ ოჯახით. რა თქმა უნდა, ყოველთვის მქონდა ესპანური ენის, კულტურის მიმართ ინტერესი და ამანაც განაპირობა ის, რომ ვსწავლობდი იქ, ჩავაბარე ესპანურ ფილოლოგიურზე, ასე თუ ისე ენა შევისწავლე და აქ ჩამოსვლის შემდეგ მოხდა ისე, რომ შემეძინა ბავშვი. ეს პერიოდი რაღაც დაახლოებით 2-3 წელი მთლიანად დავუთმე მას. მე საქართველოში რესტორანში მუშაობდი, საკმაოდ ცნობილი ის რესტორანი ბოდიში, თუ გეცოდინებათ ალბათ. და მერე იქედან მოვხვდი აქ ესპანეთში 2004 წლის 9 დეკემბერი იყო, რო ჩამოვედი ზამთრის პერიოდი. დამხვდნენ ქართველი ოჯახები, მიმიღეს და შემდეგ ნელ-ნელა ასე ავეწყვე ცხოვრება. შემდეგ წამოვიყვანე ნინო, საბუთები გავუკეთე. ნინო ფეხმძიმედ იყო და პატარა ჩემი ოქროს ბიჭი აქ დაიბადა. რა ვიცი, ასე არ არის ადვილი ემიგრანტის ცხოვრება, მაგრამ ჩვენ ერთმანეთის დახმარებით, ერთმანეთის გვერდში დგომით ყოველთვის, რა ვიცი, არის საშუალება, რომ ჩვენ ახლობლებსაც მივეხმაროთ და გვერდში დავუდგეთ. ეხლა უნდა დააგემოვნოთ ქართულს კი არ ემგვანება გემოთი. რა თქმა უნდა, ქართულის სულ სხვა გემო აქვს, ყველაფერს სხვანაირი გემო აქვს აქ. მაგრამ ჩვენ ქართველები ვცდილობთ, რომ დავამგვანოთ ყველაფერი ქართულს. იმდენად ბევრია ქართველები, რომ ალბათ რომ ვსაუბრობთ ხოლმე ერთმანეთს უი გამარჯობა. ესე თუ ვიცნობთ ხოლმე და გამოგველაპარაკებიან. თორე ჩვენ ვინც ადრინდელი ქართველები ვინც ვიყავით, ისინი კი ვიცნობთ ერთმანეთს და გვაქვს ერთად მივდივართ, მოვდივართ. არ არის ადვილი ემიგრანტის ცხოვრება. თქვენ რა იტყვით? იმის შემდეგ, რაც დედაჩემი აქ ცხოვრობდა და ვიცოდი ამ უნივერსიტეტის შესახებ, ყოველთვის მქონდა ის ოცნება თუ მიზანი, რომ მე აქ მესწავლა. და ვინაიდან არ მოხერხდა იმის გამო, რომ მე იქ უკვე დამთავრებული მქონდა ის გაცვლითი პროგრამა ვერ მოვახერხე მეორე კურსიდან გადმოსვლა. ეს ყოველთვის მქონდა იდეაში, რომ მე აქ მესწავლა. თუმცა ამას როგორ განვახორციელებდი, ჯერ არ ვიცოდი. შენი ბოკადიოც მოდი.. ბარაკში ხაჭაპური დამეწვა ცოტა. არა, არა უშავს. წავიდეთ ეხა სუფრასთან. გეპატიჟებით. ხამონი თუ ის ავოკადო. რაღაცა პერიოდი 2-3 წლის შემდეგ როცა ალექსი წამოიზარდა, მქონდა ის მომენტი, რომ არც აქეთ ვიყავი, აქ ესპანეთში და ვერც საქართველოში. დაკარგულად ვგრძნობდი თავს. თან ყოველთვის მქონდა იმის შეგრძნება და იმის სურვილი, რომ რაღაც ახალი მესწავლა. რო გაიზრდება და დაამთავრებს, თვითონ გადაწყვიტავს მერე საედ წავა და ბებია რა თქმა უნდა, უფრო დიდი ვიქნები და დაბრუნდები საქართველოში, ჩემ მიწა-წყალზე და მერე იქ ჩამოვლენ ნახავენ. თვითონაც იქნებ ისეთი ცხოვრება მოვიდეს, რომ ბავშვებიც და სულ ყველა დაბრუნდეთ იქ. უკეთესია. მე მგონი იმედი მაქვს, რომ საქართველო იქნება ესეთ იმაში, რომ ყველა დაბრუნდებით. ყველა ქართველს აქვს მაგის სურვილი, რომ დაბრუნდეს, მაგრამ ეხა ჯერჯერობით ალბათ ეს ეკონომიური პირობების გამო გვიჭირს დაბრუნება. მე კი ვიცი, რომ ნამდვილად დავრუნდები, ალბათ რამოდენიმე წელი და ჩემი მამა-პაპისეულ კარში. 2021 წელს ჩავაბარე მაგისტრატურა კულტურული ტურიზმის განხრით და დავიწყე მაგისტრატურის სწავლა აქ, ვინაიდან მქონდა საფუძველი და ბაკალავრი მქონდა საქართველოში დამთავრებული, ეს ადვილად მოხერხდა, ენის სერტიფიკატიც თავისთავად მქონდა, რადგან იქ ესპანური ფილოლოგიური დავამთავრე, ასე რომ მოხერხდა ადვილად ჩემი სამაგისტრო პროგრამაზე მიღება. სადღაც 2 თვე, 3 თვე ვისწავლე და დავტოვე. წაგისვაზეთ? დაგიდო ლომო? ლომო თუ სალმონი? რომელი გინდა? მოდი. მოდი და მე საათი არ დაგვაგვიერთდეს. საქართველოზეა ძალიან შეყვარებული. პატარა იყო გამოგვიცხადა, რომ ესპანურად არ დამელაპარაკოთო. თუ ვინმე ესპანურად ვეტყვით რამეს, არ ვპასუხობს. ასე რომ დავტოვე და შემდგომ მქონდა ისეთი განცდა, რომ რა თქმა უნდა იყო ის, რომ აი რატო დატოვე, უნდა დაგემთავრებინა, რაღაც ერთ წელში დაამთავრებდი, ეს არ უნდა გაგეკეთებინა, მაგრამ მე მაინც ჩემ შინაგან ხმას მივყევი, მე რაც მჭირდებოდა და რაც შემავსებდა უფრო, მე მინდოდა ტურიზმზე სწავლა, მაგრამ მე მინდოდა უფრო საფუძვლიანად შემესწავლა და ავირჩიე ეს რთული გზა, შედარებით რთული გზა, იმიტომ რომ ეხა ერთი წელი და ორი წელი და ოთხი წელი ერთმანეთისგან განსხვავდება. 22 წელს ჩავირიცხე ისევ ალიკანტის უნივერსიტეტში, ოღონდ ბაკალავრზე, კერძოდ ტურიზმის სპეციალობით. რომელი საათია? ვინაიდან დედაჩემი უკვე აქ ცხოვრობდა, მე მქონდა ლეგალური ცხოვრების უფლება, ეს გაკეთებული და მოვახერხე ისე, რომ ვაღიარებინე და აპოსტილით დავამოწმებინე ჩემი სკოლის ატესტატი. თუ ცოტა ისეთ უკან პერიოდებში გადავიხედავთ, ხო, 11 კლასი იყო, მერე შეიცვალა და 11 კლასის დამთავრებულებს უფრო უჭირთ და უფრო ითხოვენ მერე ერთი წელი მერე გჭირდება, რომ აქ ისევ სკოლაში ეს უნივერსიტეტის წინა პერიოდი გაიარო და ის გამოცდები ჩააბარო. აღიარებას დაჭირდა 3 თვე, ონლაინ შევავსე განაცხადი, დავტვირთე ყველა ეს საბუთი, ჩემი აქაური დამადასტურებელი საბუთი ლეგალური ცხოვრების, ატესტატი ნიშნებით დამოწმებული. უკვე სექტემბერში მომივიდა პასუხი, რომ მოვხვდი ჩემ სასურველ ფაკულტეტზე, სპეციალობაზე და უკვე აქედან დაიწყო ჩემი საუნივერსიტეტო თავგადასავალი. ხო. მგონი დღეს დაგვიწერს, რომ გამოცდება. აა, დღეს დაგიწერს, რომ შემდეგი თვე გამოცდა გაქვს? ხო, მეშვიდე თემას, იმიტომ მთავრდება თემა. ეგ რომელ საგანში? კასტელიანოში. ესპანური სკოლა, რაც უფრო შედარებით. არ ვიცი, მე აქ სკოლაში არ მისწავლია პრინციპში, მაგრამ რასაც ვხედავ, ყოველი თემის ბოლოს, ეხლა ალექსი მესამე კლასშია ჩვენი შედარებით, ჩვენ სისტემაზე რო განმოვიყვანოთ და კმაყოფილები ვართ. კი, ოღონდ ერთი გული გვწყდება, რომ ალექსის ამ ქართულ ენას და ქართული წერა-კითხვა იცის, სახლში უმეცადინეობთ, რაზედაც გულიწყვეტება არის ისტორია. ამიტომ ეხლა ვაპირებთ ისტორიის წიგნების ყიდვას და სახლში მეცადინეობას. მასწავლებელი ძალიან მოწონს ალექსის. საჯარო სკოლაა და რა ვიცი, კმაყოფილები ვართ. 21 წუთი გვაქვს დრო. არა უშავს დაჯექი, ჩვენ ადრე ჩამოვედით. ფეხბურთი გაქვს. მე მოწადებართ, ხო? მერე მოვალ საღამოს ვკიდავთ, მოყვება? ჩვენ დავდივართ საჯარო სკოლაში და ცოტა შორს გვაქვს რა, ფეხით არ დავდივართ, ჭირდება ტრანსპორტი. იმიტომ რომ იქ კარგი სკოლაა, ერთ-ერთი საუკეთესო სკოლაა და მაგით და დავდივართ, ავირჩიეთ. თუმცა აქ მერე ცოტა ახლოს გვაქვს, აი ესე შემდეგი მომდევნო შესახვევი ან კერძო სკოლაა, მანდ გვინდა გადასვლა და ორი წელია ვცდილობთ, მაგრამ ვერ მოვხვდით ჯერ. მოლოდინის სიაში ვართ ხოლმე და ასე რომ მომავალ წელს იმედი გვაქვს, რომ მოვხვდებით, მაგრამ ახლა უკვე ალექსის აღარ უნდა იქ მოხვედრა ამ წელს, იმიტომ რომ მასწავლებელი მოწონს ძალიან და სანამ ეს მასწავლებელი მეყოლება, არ მინდა რომ სკოლა შევიცვალოო. ხო? Por la noche también estoy. Pues la verdad que no la dejan nunca. Como debe de ser. No, es que no he oído que ha dicho que está todo el día y digo que por la noche también. Pásame Próxima parada. Edificio Garbinet. სკოლაში. 9-ზე, მაგრამ ვასწრებთ. საავტომობილში მივდივარ. სალამპო. ეს ფილტრაცია უნდა გავიკეთო. ფილტრაცია. მოყვანებს. ერთზე გავიკეთე, ახლა მეორეზე, მაგრამ ისე დამშველის. ზოგჯერ საერთოდ არ ვტკივებ. Carrer Català, Toscanet. კი რა, რომ რა ვიცი. არ გავიკეთე. აბა კარგად, ნინო, ბედნიერი დღე. ჩემთვის აქ საზოგადოებრივი ტრანსპორტი ძალიან მოსახერხებელია, კომფორტულია, რადგანაც მიწევს ავტობუსი, ავტობუსით მიწევს სკოლამდე მისვლა და შემდეგ უკვე ვიყენებ ტრამვაის. ეხლა მოდის ეს ყოველ 10 წუთში ერთხელ. კომფორტულია, გადავადგილდები სწრაფად, თან საკმაოდ ბიუჯეტურიც არის, მაგრამ 30 წლამდე მით უმეტეს ახალგაზრდებისთვის არის უფასო, ვაძლევს ამის საშუალებას და აქედან გამომდინარე მცირე ადგილას შემიძლია კომფორტულად, მარტივად და სწრაფად გადავალ ადგილე, რაც მთავარია უსაფრთხოდ და თავიდან ავიცილოთ საცობები. მაქვს სახელმწიფო დაფინანსება, უკვე მეოთხე წელია. აქ ცოტა უფრო სხვანაირად არის სისტემა არა მხოლოდ გიფინანსებს სწავლას, არამედ სხვა გათვალისწინებული აქვს სხვა საყოფაცხოვრებო ხარჯებიც და წელიწადში ერთხელ ხდება ორჯერ ამ თანხის ჩარიცხვა და დაახლოებით 2500-3000 ევრომდე გამოდის ეს დაფინანსება. თუმცა აქ განიხილავენ არა მხოლოდ შენ აკადემიურ სწავლებას, ნიშნებს, არამედ შენს ეკონომიურ მდგომარეობას, ხო? ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის რაღაცა ნიშნული ზღვარი, თუ იმას გადახვედი, უკვე შენ ეს არ გეკუთვნის, მაგრამ თუ ამ ზღვარს რაღაც ციფრებია, ქვემოთ ხარ, ესე იგი გჭირდება ეს დახმარება და შენ ამას იღებ, ხო? ერთ-ერთი წინაპირობა არის ამ დაფინანსების, რომ ისევ ერანაირად ვერ მიიღებ, რომ 9 საგანი აუცილებლად უნდა ჩააბარო. დაფინანსება მე ძალიან გამომადგა და ამის წყალობით ვსწავლობ ალბათ და იმიტომ რომ რთული იქნებოდა მაშინ უნდა იმუშაო, არ დამჭირვებია მუშაობა, მთელი ჩემი ენერგია და დრო მივუძღვენი სწავლას. მე დავამთავრე ბაკალავრი 2016 წელს და პირველი განსხვავება რაც არის, ჩვენთან საგნები არის 5 კრედიტიანი, აქ არის 6 კრედიტიანი. ეს 5 კრედიტი ძირითადად მიმართულია თეორიულ ცოდნაზე. აქ ჩვენ გვაქვს 6 კრედიტი და ძირითადად ამის ნახევარი, 3 კრედიტი დათმობილი აქვს პრაქტიკებს. შეღავათის მხრივ არ მქონია ესეთ რაღაც. შეიძლება უფრო წერის დროს, როცა უკვე გამოცდები იყო, არის ხოლმე ზოგი არის წერითი, ზოგი არის ტესტური, ხო, ამ წერის დროს შეიძლება რაღაცა დაეშვა ლექტორს ის, რომ აი უცხოელია რაღაცა სხვა მხრივ იქ პრეზენტაცია იქნება, მოითხოვენ იმ აკადემიურ დონეს, რაც შესაბამებოდა იმ კონკრეტული საგნის მოთხოვნას. ანიმა, ანიმა. კიდე? აი. აქ ცოტა მშრალად. აბა გამარხატე ჩემ, ეკა წყალი არ დავლიე. ახლა შუა საქართველოში ვერც ერთი უნივერსიტეტი ვერ მოყავს, მოყავს შუა. რა მემართულე. ქარი მეტი. ეხლა ვართ ალიკანტეს უნივერსიტეტის შიდა ეზოში. ეს კერძოდ ახლა მივდივართ ჰუმანიტარულ მეცნიერებათა ფაკულტეტის აულარიო დოს და ეს არის მთავარი ბიბლიოთეკა, რომელიც ასევე შეესაბამება ჩემ ფაკულტეტს და ეხლა განახებთ, სადაც ჩემი დროის კიდევ ძალიან დიდ ნაწილს ვატარებ, კერძოდ ბიბლიოთეკაში და ავალთ ეხლა მანდ. აი ეს შენობა არის ბიბლიოთეკის შენობა, დაბლა სართული, რომელსაც აქვს 24 საათიანი სამკითხველო დარბაზი. თუ მაგალითად მთავარი ბიბლიოთეკა იყო დაკეტილი და ვერ შევძელით იქ შესვლა, ეს გვაძლევს იმ საშუალებას, რომ ნებისმიერ დღის, ღამის ნებისმიერ დროს შევიდეთ და ვიმეცადინოთ და ასევე შესაძლებლობა აქვს არა მხოლოდ სტუდენტებს, არამედ გარე პირებსაც შევიდნენ, ამიტომ არ არის აქ კონტროლი, რომ აუცილებლად სტუდენტი უნდა იყო და შეხვიდე. აქ ყველას აქვს უფლება შევიდეს და თავისი საქმე გაკეთოს. საქართველოში გამომდინარე იქედან, რომ ანაზღაურება დაბალია და ფასები დიდია, თავისთავად მეტად არ არის დაფასებული, ხო, ის შრომა და არაფერში არ ყოფნის სტუდენტს. სტუდენტებს თითქმის 8 საათი ჭირდებათ, რომ იმუშაონ. ნახევარგანაკვეთიანი სამსახურები კი და უფრო დაბალი შემოსავლის არის და ამიტომ აქ უფრო მარტივია. აქ უფრო მარტივია, აქ უფრო ცოტა მეტი ხელშეწყობა აქვთ მინამდვილე იქ რომ ხელფასები მაღალია, ცხოვრების დონე ისეთი ძვირი არ არის, როგორც ჩვენთან, რომ უფრო მეტად დაფასებული იყოს ამ სტუდენტების მუშაობა, შრომა და შეათავსონ.. აქ ნაკლები სტუდენტი სწავლობს უნივერსიტეტებში, ვიდრე ჩვენთან. გამომდინარე იქედან ვამთავრებთ მერე და სამსახურები არ არის, ხო? რაღაცნაირად ამას დავაბალანსებდი. ანუ ცოტა გავზრდიდი, არ ვიცი ხა რაღაც რეფორმები ტარდება, არ ვარ კარგად გარკვეული მაგაში, მაგრამ ცოტა უფრო ავამაღლებდი უნივერსიტეტში შესვლის ცოდნასა და მოთხოვნას, რომ შესაბამისად მერე ხარისხიც უფრო მაღალი იყოს. არ ვიცი ხლა ეს რისი ბრალია, საკის ბრალია თუ მაშინ უფრო ის ვიყავი, მე მაგალითად აქ უფრო ვგრძნობ, რომ აქ უფრო ვარ, როგორც უფრო ჩემ სიტყვას უფრო ფასი აქვს იმ ჩამოყალიბებული როგორც პერსონა, ხო? მოკლედ, ალიკანტეს უნივერსიტეტში გვაქვს იმის ბედნიერება, რომ არის პატარა კუთხე, ქართული კუთხე, წიგნების კუთხე და პირველად ეს იყო ჩემთვის ძალიან სენსაციური აღმოჩენა, მნიშვნელოვანი. ამ კუთხეს განსაკუთრებულ მნიშვნელობას ვანიჭებ, რადგან კულტურა და ლიტერატურა არის ის, რაც გვაკავშირებს ჩვენ ქვეყნებს ერთმანეთთან და გვიქმნის საერთაშორისო იმიჯს. Pasamos de la noche. Ya está, ¿no? Ya se puede devolver. Ah, que vaya bien. უნივერსიტეტში საკმაოდ კომფორტულად ვგრძნობ ახლა უკვე თავს. ვხვდები ხოლმე ჩემს ჯგუფელებს, არის ის ერთი საათია თუ მათთან ერთადაც ვატარებ იქ დროს. ძირითადად უნივერსიტეტში ვატარებთ დროს, იმიტომ რომ გვაქვს ამის შესაძლებლობა. უნივერსიტეტი ერთ-ერთი საუკეთესო გამწვანება ეზო გვაქვს, დასვენების ადგილები გვაქვს და იქვე თავს ვგრძნობთ კომფორტულად. ეხლა მე მქონდა ლექცია, მაგრამ ვინაიდან და რადგანაც არ მოგვცა საშუალება, რომ თვითონ ეს პროცესი ჩაგვეწერა, გამოვედით და ვნახეთ სხვა ცარიელი კლასი, აუდიტორია და ეხლა მე მქონდა ტურიზმის ტერიტორიული დაგეგმარება, არის ასეთი საგანი, ლექცია მქონდა, ეს არ იყო პრაქტიკა და როგორც ხედავთ, ეს არის უნივერსიტეტ ალიკანტეს აუდიტორია, საკმაოდ დიდია. ეს გათვლილი არის მაგალითად უფრო ლექციისთვის, თეორიული ჯგუფისთვის არის გათვლილი, საკმაოდ დიდია, დაახლოებით 100 სტუდენტს დაიტევს დაახლოებით და აქ რაც შეეხება ტექნიკას, გვაქვს, რა თქმა უნდა, ყველაფერი გვაქვს, ყველა პირობა. ჩემი მთავარი მიზანი არის საქართველოში როცა დავბრუნდები, იქ გამოვიყენო ეს ჩემი მიღებული ცოდნა და გადავიტანო პრაქტიკული უნარები. მიტოვებული სოფლების უფრო მეტად სოციალიზება, აქტიური პროგრამების გატარება, რაც ხელს შეუწვევს სოფლის ტურიზმის განვითარებას და ასევე მოგვცემს იმის საშუალებას, რომ თავიდან ავიცილოთ სეზონური ტურიზმი, თავიდან ავიცილოთ ადგილების გადატვირთვა, რაც ერთიანად დადებითი ის მომტანი იქნება თვითონ მოსახლეობისთვისაც.